ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლების რწმუნებულებთან დღეს ამერიკული თეთრი პეპლის თემაზე სამუშაო შეხვედრა გაიმართა. გალის რაიონის მოსაზღვრე სამეგრელოს რამდენიმე სოფელში ამერიკულ პეპელასთან ბრძოლის საპილოტე პროექტს გაეროს განვითარების პროგრამა UNDP გასული წლიდან ახორციელებს. საპილოტე პროექტმა გასულ წელს სამეგრელოს რეგიონის სოფლებში დაახლოებით 700 ჰექტარამდე ტერიტორია მოიცვა. საკარანტინო მავნებლის წინააღმდეგ ბრძოლის ინტეგრირებული მეთოდების სამი კომპონენტის ფარგლებში ადგილობრივ დონეზე თემის მობილიზაცია, ინფორმირებულობის გაზრდა, ტექნიკური დახმარება, სოფლის მოსახლეობისთვის შესაძლებელი აპარატებისა და ბიოლოგიური პრეპარატ დიპელის დარიგება მოხდა. პროექტის ავტორების განცხადებით საპილოტო პროგრამამ კარგი შედეგი აჩვენა. ჩვენ გადავეცით შესასრულებელი აპარატები, მახჭურვილობა ამერიკულ პეპელასთან ბრძოლის მოსახლეობას და ასევე ბიოლოგიური პრეპარატი დიპელი. წელს მეორე წელია ამ პროექტის, ანუ მეორე წელია, რაც ხორციელდება ეს პროექტი. გავზარდეთ არეალი, სადღაც 2000 ჰექტარამდე. დამუშავდება მოსაზღვრე სოფლებში და სოფლების რაოდენობაც თავისთავად გაიზარდა. მიმდინარე წელს პროექტი გაცილებით მეტ სოფელს მოიცავს და სამუშაო ტერიტორია დაახლოებით 2000 ჰექტარამდე გაიზრდება. პროექტის განხორციელებაში აქტიურად არის ჩართული საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის უნებლობის სამსახური. ამჯერად სურსათის უნებლობის სამსახურის წარმომადგენლები სოფლის რწმუნებულებისა და სოფლის მეურნეობის სამსახურის წარმომადგენლებისთვის ორდღიან ტრენინგს მართავენ. გასულ კვირას მსგავსი ტრენინგი ხურჩაში ჩატარდა, სადაც პროექტის ფარგლებში ოპერატორები გადამზადდნენ, რომლებიც სოფლის მოსახლეობას ინტეგრირებული მეთოდის გამოყენებაში დაეხმარებიან. დაახლოებით 80 ტრენერია იქნება ამ პროგრამის ფარგლებში მომზადებული და ეს ტრენერები გაუწევენ ჩვენს ფერმერებს, გლეხებს, ასე კონსულტაციებს და მიცემენ რეკომენდაციებს ამერიკული თეთრი პეპელის წინააღმდეგ საბრძოლებლად და ამავდროულად ჩვენი სააგენტოს მიერ იწყება სახელმწიფო პროგრამა, რომელიც იქნება მიმართული ამერიკული თეთრი პეპელის წინააღმდეგ საბრძოლებლად. სურსათის უნებლობის სამსახურის უფროსის განცხადებით, მომავალში პროგრამა საქართველოს სხვა რეგიონებშიც გავრცელდება.